მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მუზეუმის გადაცემაში სტუმრად გვყავს კატიშა დაშნიანი, რომელიც მოგვიყვება ძალიან საინტერესო ამბებს, როგორ მოვიდა აი ამ იმაზე რაფა შემოქმედებით მწვერვალამდე, როგორ მოაღწია. მოგესალმები, როგორ ხარ? ძალიან კარგად, მადლობა. თავად კარგად მიხარია, რომ გამიხარდა, რომ შევხვდით მეც. მაინტერესებს საიდან დაიწყო შენ ზოგადად პროფესიით მიხარ და როგორ მოხვდი მუსიკაში? პროფესიით ვარ გეოგრაფი, მაგრამ ჩემ პროფესიით არის ხარმე მუშავია. მეტყვი ეს რაღაცა ჩვენმა ცხოვრების დინებამ გამოიწვია, რომ მაშინ როცა სკოლა დავამთავრე, რაღაც სწავლას მიუყევი ეს იმენს და ჩავაბარებ უნივერსიტეტში. ჩემი შემოქმედება იწყება რა ვიქმა ბავშვობიდან, იმიტომ რომ სულ მივად ვიყავი დაკავებული რაღაც ხელოვნების სტუდიებით, როგორც ყველა ბავშვი. Да уфикроп, что წრეზე. Хала, წრეზე დავდიოდი სამხატვროში, მუსიკალურ სკოლაში სწავლობდი, ჩემ თელი ცხოვრება იყო დაკავშირებული ხელოვნებასთან. შემდეგ თბილისში წავედი, გადავედი თელი ოჯახი და მან ყველაფერს მოუწყდი და მაშინ რაღაცა მივხვდი, რომ ანუ ამ ყველაფერს გარში ცხოვრება არ შემეძლო. Да ам сферос, რომელშიც ეხა შენ ხარ, როგორ დაუკავშირდი, აი როგორ მიხვედი რა, რამ დაგაინტერესა? ეს იყო ძალიან მე მიყვარს ძალიან ამისა გახსენება ჩემი ცხოვრების პერიოდის, იმიტომ რომ სტუდენტობის პერიოდში მუშაობდი დემიტრე უკვე დიდი ბიჭი და მაშინ პატარა იყო, ძალიან დატვირთული ცხოვრებით ცხოვრობდი და ჩემი თავშესაფარი იყო ამის კლუბები, სადაც პარასკევს ვიდიოდი, ღამესაც ვათენებდი. და თელს ჩემს რაღაცა სევდას თან იქ ტოვებდი. ამან ძალიან დამაახლოვა ამ სუბკულტურასთან, ამ ხელოვნების ამ დარგთან. და გადავწყვიტე, რომ ანუ მეც მქონდა იმის უნარი, რომ დამეკრა მუსიკა. ოჯახი მრავალშვილიანი იყლები, ხო? მამა მქონი კი უკვე სამი შვილიდან. სამი შვილიდან უკვე იყლება. და როგორ ახერხებ კაცო ესე ცირთულებს, როგორ აკეთებ გამოგები? აუ მართლა ძალიან ძნელია, მართლა სამი შვილი და ძალიან აი კლუბში ხო, ძალიან რთული არ არის მარტივი რაღაცა ყოველს გონია, რომ როცა ბავშვები ქალს გაუჩნდება ბავშვები, იქ თავდება მეორე ცხოვრება და პირიქით მან დიწყება მეორე რაღაც ახალი, იმიტომ რომ უკვე ბავშვებთან ხარ, გიწევს რაღაცებს თავი გაართვა. მე ძალიან მინდოდა ყოველთვის, რომ ბედნიერი დედა ყოფილიყავი, ან ჩემ შვილებს ენახაც, რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ. ამიტომ ჩემ თავს ყოველთვის ვაუბნებოდი, რომ პირველ რიგში მე უნდა მქონდეს ან ჩემი პროფესია და იმ სფეროში ვიყო, რაც ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა, ბავშვებმა ძალიან შემაფერხა, როგორ ანუ დავპაუზდი, ესე რომ შეიძლება ვთქვათ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცი როგორ ვახერხებ, ალბათ სიყვარულის გამო, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს, რასაც ვაკეთებ და ცუდად ვარ, როცა არ მაქვს იმის საშუალება, რომ გავაკეთო. ეგ ალბათ ძალიან აუცილებელია რა, მით უმეტეს ქალისთვის, მაინც ვფიქრობ. ქალისთვის ალბათ ორმაგად უფრო რთულია. რაღაცის კიდე შევსებული და დაკომპენსირებული ის რთულები, რაც უწევს თქვა სიტყვაზე ოჯახურ ამბავში შვილების მიმართ. ხო, ქალისთვის რა თქმა უნდა ორმაგად რთულია. ჩვენ ქვეყანაში მით უმეტეს რთულია, უფრო მეტი გამოწვევა გვაქვს და ალბათ სხვა ქვეყანაშიც, თქო, სხვა ეროვნების დედებისთვისაც იგივენაირად იქნება. ძალიან რთულია, არ არის მარტივი ნამდვილი. ისე ეთქობა ტანჯულ დედებს არა. ისეთი სხვა მუსიკით დადიან და ხო, აი იცი რა არის, აისახება დედაზე ყველაფერი, გარემო, ყველაფერი აისახება. მე ამას ბავშვები უყურებენ და ამახსოვრდებათ ისეთი სურათი, როგორცაც ისინი აღიქვამენ. მე ამის ძალიან მეშინია. თუმცა რაღაც მაგალითიც არის ბავშვებისთვის, რომ მშობლების პრობლემის რომელსაც ისმენენ, თავიდანვე იწყებენ იმაზე ფიქს, როგორ აუარონ ამ პრობლემებს გვერდი და ან როგორ მოძებნენ გამოსავალ. თუ ყოფილა შენს ცხოვრებაში ისეთი მომენტი კონკრეტულად მაშინ, როდესაც ირჩევდი რა უნდა გაკეთებინა, რომ აი ასაკის გამო დაფიქრებულიყავი ან და შემოყმანებულიყავი ან რაღაც ეჭვი გამჩდარიყო შინაგანად, იმიტომ რომ რეალურად ჩანს, რომ შენ გავლილი გაქვს ეგ ამბავი და უკვე გადაწყვეტილი და შენ არჩევანში ხარ უკვე, მაგრამ სანამ არჩევანი გიქნებოდა, მანამდე თუ ქონდა ის მომენტი, რომ აუ ეხლა რა დროს ჩემი დიჯეობა და რაღაცა იგი.
არა, არასდროს არ მქონიებდი, რომ მე ყოველთვის მინდა დავამსხვრიო რაღაც სტერეოტიპები. Და ყველა, როცა მეუბნებიან, რომ აი სამი შვილი, ახლა ჯენგი, ყოველთვის ვცდილობ, რომ დავამტკიცო, რომ არ არსებობს რაღაც, რაც შეიძლება არ გაკეთდეს. არ მქონია შესაბამისად ესეთი განწყობა, რომ აი რა დროს ჩემი დიჯეინგი პირიქით, ყოველთვის ვიყავი მოტივირებული, თან მე რო უკვე დიჯეინგი დავიწყე, ჩემი უფროსი შვილი უკვე დაბადებული იყო, ერთად გავიარეთ ეს პერიოდი, უყურებდა ჩემს შრომას, როგორ ვაკეთებდი რაღაცებს, როგორ ვსწავლობდი. Და შემდეგ უკვე მეორე ბავშვებზე უკვე ისეც პანდემია იყო და ყველაფერი გაჩერებული იყო, დრო ვიხელთე მაგას. Ანუ ის აღარ გამოდის, რა დროს ჩემი ლექსებია პატარა ყველაზე, აღარ გამოდის. მე შევეცდები, რომ ყველაზე პატარას, ერთ-ერთ პატარას, ჩვენ შორის, ნუ ყოველ შემთხვევაში აი აქ ვინც არის, ხა, გადაცემის შექმნის მსვლელობის დროს, იმას დაველაპარაკო და იმას ვკითხო რაღაცეები. Ეხლა რა მაინტერესებს? Деда, ხშირა როგორ ურთიერთობს შენთან, ხშირად ასწრებს ურთიერთობას შენთან თუ არის ესეთი მომენტები, როცა ძალიან გენატრება და ისურვებდი, რომ აი ხო ჩემს გვერდით იყოს. Ამ თქვა ციტყვაზე შენ თუ წასულხარ ივენტში, მოსულა ივენტში. ჯერ არ არის ნავკოფი ივენტში. კი, ვარ ერთი ორჯერ. აი? აი, საწუხარო. ისაუბრეთ. რომ ვინ ვიზერ ხარ ნაუკო? ადრე პატარაო. აუ, კი, ზაფულობი წამიყვანია, აი როცა რაღაცა იქნება. კი, კი. ეს ყველაზე უფროსია. ეს ყველაზე უფროსია. განაჩენები? ეს ყველაზე უფროსია, ყველაზე კარგად მიცნობს, იმიტომ რომ ერთით გავიარეთ მთელი ეს პერიოდი. ვაჰ, ვაჰ. როცა მე ვიწყედი ჩემს მუსიკალურ საქმიანობას, მე მეიყო მაშინ პატარა, ჩემთან და ძალიან ბევრი აქეთ იქეთ ზიარული უწევდა. და იცის როგორ მიყვარს ჩემი საქმე. კი. ძალიან კარგი, სხვადასხვა ურთიერთობაში და ეხა აი ამ საუბრებში სულ იბრძნობოდა ის, რომ ვერეთ გიდგას და კარგი ბიჭი ყავს ვერეთ. კი. ნამდვილად წამაყვა ესეთი შვილი. პირველი ივენტი როგორ იყო და რა მოლოდინები ჰქონდა და როგორ გამართლდა? პირველი ივენტი მახსოვს, ეს იყო თბილისი ფეშენ ვიკი, სადაც ვაფორმებდი რანვეი შოუს. რომელ წელს იყო? ეს იყო 2015 ან 16. ხო, ადრე იყო. ხო, ვაფორმებდი რანვეი შოუს და ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ეს, რა თქმა უნდა, ხო, როცა მეცადინეო ტექნიკა უკვე გადიხარ რეპეტიციებს პუბლიკასთან, უკვე საერთოდ სხვა შემთხვევა იყო და მახსოვს ან ისეთ მძაფრი ემოციებით, რომ ძალიან ნერვიულობდი, არ ვიცოდი როგორ გამოვიდოდა თან მაშინ საკმაოდ ისეთი საზოგადოებაც ესწრებოდა ხა ფეშენ ვიქს და ეს უფრო მაგათ მიმძაფრებდა ამ ყველაფერს. მე რაღაც ათე პარტი ქონდა ამ ფეშენ ვიქს, იქაც უკრავდი, მოკლედ ეს იყო ჩვენი რაღაცა მეგობრული ასე პირველი ივენტი, სადაც შეძელი დაკვრა. კარგად ჩაიო რა შენ კმაოდ. საკმაოდ, კი, მე რაღაც მან პრინციპში ბევრი ის ამბავი არ იქნებოდა იმ კუთხით, რომ აი რაღაცა პუბლიკა და ხალხი იქ იყო ის, რომ უბრალოდ ხო, გამიმართლა, მაგ ვიცი, რომ მთელი ყურადღება ამ შემთხვევაში ჩემზე არის. ძალიან კარგი გენერალური რეპეტიცია. ხო, და რაღაც გენერალური რეპეტიცია საერთოდ ქონდა, ძალიან და აი მაშინ გადავლახე ეს პირველი შიში სცენაზე. Ну, თუმცა სცენაზე ხე ყოველ ხშირად გარვარ და ეს შიში მიჩოული ვიყავი, მაგრამ კონკრეტულად აი ამ სფეროში, აი ეს პირველი გიგ, როგორც ეძახით, ძალიან რთულია. რო ესე გამოშთა პუბლიკაზე რაღაცები შეთავში დაძლიო. შენ რა ჟანრში მოღვაწეობ? მე ძირითადად მიყვარს ჰაუს მუსიკა, ან საცეკვაო მუსიკა, საკლუბო მუსიკა. ძირითადად ხო, ამ ჟანრში ვარ. საერთოდ როცა ვაკეთებ რაღაც მუსიკას, არ ვფიქრობ, რომ აი ესეთი ჟანრი უნდა გამოვიდეს, ან არ ვიცი, უბრალოდ ვიწყებ მუშაობას. ხო, მაგრამ აი შინაგანი რიტმიკით გრძნობ, რომ აი ეს უნდა იყოს. კი, ეს უნდა იყოს. იმ მიმართულებით მივდივარ. და ვცდილობ, რომ ანუ მუსიკის კეთების პროცესში წარმოვიდგინო, რამდენად შესაძლებელია თქვა სხვა დიჯეიმ ჩემი მუსიკა დაუკრას, ან რამდენად შესაძლებელია, ან როგორ გარემოში შეიძლება ჩემი მუსიკა ისმოს. სამ ყველაფერზე რა თქმა უნდა მუსიკის წერის პროცესში ვფიქრობ. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ტექნიკურად შეიძლება რაღაც შეხედადობის ხმა არ ვიცოდე როგორ მიიღება, ამან ძალიან დიდი დრო წაიღოს რა. მე ისმის. და ვაკეთებ მე ყურით ან ხელით ან ისე როგორც გამომდის.
შენ როგორ ფიქრობ, აი ფორმა იმის რო ჰაუს ახსენებ თქვა უკვე იცი რომ დაახლოებით აი ეს არის შენი არეალი სადაც იმოძრავებ, შეიძლება იქ შეითავსო რაღაც სინთეზურად სხვა ჟანრები, მაგრამ ის ჟანრი რომელიც გაძლევს თავის მოცემულობას და თავის პარალელს, რაც განსაზღვრავს იმას რომ ეს არის ჰაუსი და ეს არის თქვა სხვა რაღაცა, როგორ ხარ ამასთან დამოკიდებულებაში, ფორმა განაპირობებს შენთან შინაარს? Tu şey ramışın arsit harda, o kuyun deru ayımışı muakciyo tuhut. Haus. Ara. Çemi muşam biz bıçtı şey. Ay eg metodik ay. Sen bu sen de. Söyle tabi süper. Mevcut de var kome adamın en önemli müzik aşırı bu vakit de ramdeni met kay. Kabul de var kans kabul kasiyetze, kans kabul kans kabaze. De şeyler müzik de müzik aşırı kaba mere am kans kabulü kans kabulü. Ამიტომ როცა ვიწყებ თუ რაღაცას კეთებას არ ვარ დარწმუნებული რომ ამ დამაც ის ჩანაფიქრი რაც მოჩავიფიქრი ის გამოვა. იმიტომ შეიძლება სულიად სხვა. ხო, ეგ პრინციპში ხო რაღაცა. ოდე რაც შესაბამისად მე უფრო მომწონს. აი მე ბაღეობას ვადარებ მუსიკის კეთების პროცესს. აი რაღაცას რომ დათესავ, იცი რომ ზოგადად ესეთ კიტლი ამოდის, მაგრამ ის მოვლის პროცესი, რაც უფრო მეტად მოვლი, რაც უფრო მეტად ჩადებ ენერგიას ამ თესლის გაზრდაში, რომ მიიღო ის გემრიელი ნაყოფი. აი მაგას ეს უკეთ ეგეთნაირი. არ იცი როგორი გამოვა, მთლიანად არის დამოკიდებული. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბალს რო თესა, ვიცი რომ ნაღდად არ ამოვა ატამი. ხო, ანუ ეგ რა თქმა უნდა იცი რომ გამოვა ბალი, მაგრამ აი სრულობაზე და მოვლაზე ამ დავადარებ ხოლმე ხშირად მე. დღეს რას მოვისმენთ? Please. დღეს მოვისმენთ ჩემი ერთ-ერთ საყვარელ კომპოზიციას Midnight Secret, ესე ქვია, ეს არის თელი ჩემი მოგონებები. Midnight Secret ეს არის შენი აწყობილი, შენი შე. ჩემი აწყობილი მუსიკა, რომელიც ავაწყე ბულვარში, ვდილავ, თუმცა გავდივარ სავარჯიშოდ, გავდიოდი. გავდიოდი. მან ვაკროვებდი სხვადასხვა ხმებს, საუბრებს, ან როცა ვარჯიშობს, იმ დროს კამიო მოძრაობს, მაგის ხმებს, გემების ხმებს, ან მთლიანად ამ ბუნების ხმებს, აი ამ თავწყე. არის უფრო ბეიბიტი, ტექნო, რაღაც ბოა ესე ძღანებში წავედი. ეს იმედად დაგეგმილი, რა თქმა უნდა, არ ქონია ხოლმე. ანუ შენთან არის ბალი, ანუ ის არის ასო. მე ვარ ეს ბაღი არის ყველაფერი შეიძლება იპოვო. რა ქვია კომპოზიცია შემახსენე? Midnight Secret. Midnight Secret. ხო. ოკეი, ოკეი. წავიდეთ, მოუსმინეთ, დიდი სიამოვნებით. მე დარწმუნებული ვარ, ყველა ელოდება და მეც მაინტერესებს ძალიან. We'll be right back.
Thank you.